არ გამოტოვოთ კატოს საღამოები რადიო იმედზე. საღამომშვიდობის რადიო იმედის ეთერში გადაცემა კატოს საღამოები საეთერო სტუდიაში მუშაობთ მე კატო და ხმის რეჟისორი მეგი მაზმიშვილი და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო გვერდის შესახებ, რომელსაც ქვია ყვითელი რადარი და რომლის იდეის ავტორი და კურატორი დღეს ჩვენი სტუმარია ვატო საღამომშვიდობის. მოგესალმებით. გამომდინარე იქიდან რომ ძალიან ბევრი ვატო იყო უკვე ჩვენთან სტუმრად სტუდიაში და გარდა ამისა ყველას აქვს გვარი და რა დააშავა შენმა გვარმა? ურუშაძე? არა, ხო, ვაპირებდი თქმას. და ვატო ურუშაძე არის ჩვენი სტუმარი. ჯერ ალბათ აჭებოს ვისაუბროთ ყვითელი რადარის შესახებ და მის გარშემო და მე ხვალინდელი გამოფენის შესახებ, რომელიც მე მგონი რომ ძალიან საინტერესო იქნება და რომლის მზადების პროცესიდან მოხვედი ამის შენახვა ჩვენთან. დიახ. მაშინ დავიწყოთ Yellow Radar-ზე საუბრით. პირველ ეს არის ინტერნეტ პლატფორმა, რომლის პირველი ვერსია, ბეტა ვერსია იყო ბლოგი და ეს იყო იმ ადამიანებისთვის, რომლებიც დაინტერესებული არიან საქართველოში და არა მარტო საქართველოში მიმდინარე სახელმწიფო პროცესებით და სურთ ამ პროცესებში მონაწილეობის მიღება. ეს დაიწყო 1 წლის წინ, როდესაც მე მუშაობდი ორგანიზაცია GeoAir-ში და იყო სტაჟირება, ეს სამუშაო ეხებოდა კულტურის პოლიტიკის კვლევას. და ამ სტაჟირების ფარგლებში ჩვენ დავიწყეთ იმ ორგანიზაციების აღრიცხვა, რომლებიც ხელოვნების სფეროში მუშაობდნენ. ამის შემდეგ ამ ინფორმაციის თავმოყრის შემდეგ მოხდა მისი ატვირთვა ბლოგზე და დაფიქსირება, იმიტომ რომ რეალურად ეს თავმოყრილი, ერთად თავმოყრილი და ხელმისაწვდომი ფართო აუდიტორიისთვის ეს ინფორმაცია ასე არასოდეს არ ყოფილა. შესაბამისად, უბრალოდ ეს იყო ექსპერიმენტი, რომელმაც გარკვეულწილად გაამართლა, იმიტომ რომ შემდეგ თქვათ ნახველების რაოდენობა მიაღწია თქვათ 1500 უნიკალურ ნახვას და იყო დაინტერესება ამ ტიპის ინფორმაციის მიმართ. შემდეგ ეტაპზე, როდესაც მივხვდით, რომ უფრო ეს იყო ბლოგი ძალიან მარტივი და არც ისე მოსახერხებელი ფორმის და დაიწუნეთ მე თქვენ ეს ბლოგი. ჩვენ არა, მაგრამ ხშირი იყო თქვათ მომართვა, რომ არ იყო თქვათ იგივე მოძებნა ორგანიზაციის ინფორმაციის არ იყო ძალიან მოსახერხებელი. და შემდეგ გადავწყვიტეთ ვებგვერდის შექმნა, რომელიც თქვათ უფრო მორგებული იყო მომხმარებელზე და უფრო მეტ ინფორმაციას დაიტევდა. თვითონ ეს Yellow Radar არის ესეთი გამომეორდები, უფრო ნაცვლად ჩამოაყალიბებ ამ პროექტის კონცეფციას. ესე იგი არის ორენოვანი ვებგვერდი, რომელიც ძირითადი მიმართულებები არის, ესე იგი აღწეროს თბილისში და რეგიონებში არსებული სახელოვნებო ინიციატივები, ესე იგი მათი დააფიქსიროს მათი არსებობა. ასევე ის გალერეები, რაც არსებობს თბილისში, საქართველოში, რეზიდენციები და სახელოვნებო განათლებით დაინტერესებულ პირებს, თქვათ, აჩვენოს შესაძლებლობები თუ რა არის ხელმისაწვდომი. დიახ, ხო, აქ არის კატეგორია გრანტები და სტიპენდიები, რომელიც ყველაზე მეტად მომტაცებს თვალის სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ალბათ რომ სადღაც ესე თავმოყრილი იყოს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ის განცდა, რაც მე ვთქვათ, დამეუფლა, როცა იმიტომ რომ ეს ინფორმაცია არსებობს სადღაც ყველაფერს რაღაც მცირე ინფორმაციას, მაგრამ ერთად თავმოყრილი არ არის. ანუ შენ თუ ხარ მხატვარი, კურატორი და გინდა იგივე რეზიდენციებში მონაწილეობის მიღება, იგივე კონკურსებში მონაწილეობის მიღება, გაქვს უნდა კონდეს ცნობა ვიღაც ადამიანთან, უნდა იცოდე რაღაც განსაკუთრებული რესურსები, რაც შესაძლებელია, მაგრამ მოითხოვს დროს. ამიტომ მიზანი იყო, რომ ეს ინფორმაცია ერთად იყოს სადღაც თავმოყრილი და მხატვარს, არტისტ, კურატორს, არტ მენეჯერს კონდეს
იცოდეს, რომ თქვა თუ აინტერესებს ეს ინფორმაცია, შევიდეს Yellow Radar-ზე და მიიღოს ეს ინფორმაცია. მაგრამ ჯერჯერობით ძალიან ახალი არის დაწყებული თუნდაც ვებგვერდი და ეს ინფორმაცია რაღაც ჩამოყალიბების პროცესში, ძიების პროცესში, ამის მოგროვება, ამის ასე ვთქვათ დაალაგება და შემდეგ ატვირთვა. ხო, ეს თავისთავად ცხადი არ იქნება მარტივი საქმე და თქვენ თავად გიკავშირდებიან ან გალერეების მეპატრონები, თქვენ ეძებთ ინტერნეტში ამ ყველაფერს თუ როგორ არის? აი, ან თქვენ შორის შეთანხმება როგორ ხდება, რომ თქვენ ამას განათავსებთ თქვენთან საიტზე? ჯერჯერობით ამას ვეძებთ ინტერნეტის მეშვეობით, პირადი ნაცნობობის მეშვეობით და ნუ ის გალერეები რომლებიც ვიცით რომ არსებობენ, ან ის ორგანიზაციები, რომლებიც ვთქვათ, შეხება გქონია, გვითანამშრომლია და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არის ძალიან მცირედი ნაწილი იმ მთლიანი სურათისა, რომელიც გვინდა რომ შევქმნათ, იმიტომ რომ პირველ რიგში ჩვენ ეს ვთქვათ, გეზი გვაქვს აღებული თანამედროვე ხელოვნების, ვიზუალური ხელოვნების მიმართულებით, მაგრამ განვითარების რაღაც ეტაპზე სავარაუდოდ Yellow-ის ყვითელი რადარი დაფარავს კულტურის უფრო ფართო სეგმენტს და ფართო სპექტრს. ანუ თქვა თუ არის ვიზუალური ხელოვნება, როცა ეს ეტაპი დასრულდება, შემდეგ შეიძლება იგივე პროცესი განხორციელდეს, ვთქვათ, კინოს მიმართულებით, თეატრის მიმართულებით და ასე შემდეგ. ასევე იგეგმება ამგვარი ტიპის პლატფორმის შექმნა სომხეთსა და აზერბაიჯანში, როცა, ვთქვათ, გაერთიანდება ერთი ქოლგის ქვეშ ეს ყველა ინიციატივა. და ყვითელი რადარი თქვენ შესახებ ამ თვითონ საიტზე წერია, რომ ეს არის ვირტუალური კომპასი მიმდინარე თანამედროვე ხელოვნების შესახებ, მიმდინარე კულტურული აქტივობების შესახებ. და ეს კომპასი არსებობს, თუმცა ჯერჯერობით ხო, აი მე თქვენ რომ არ გაგიწყრენ დამთვალიერებლები და მნახველები საიტისა, არის მხოლოდ როგორც მე ვნახე გალერეების ჩამონათვალი ჯერჯერობით, იმიტომ რომ არის თვითონ მზადების პროცესში მაინც. ეს მზადების პროცესში სამხრივად ჩვენ ვერ შევქმნით თქვა სრულყოფილ ინფორმაციას, იმიტომ რომ არის ესეთი ორგანიზაციები, რომელთანაც ცდომა არ აქვს, ეს თავისთავად ცხადია. ამ ეტაპზე არის წარმოდგენილი ძირითადად გალერეები, თბილისში არსებული გალერეები. ეს არის კომერციული დამოუკიდებელი გალერეები, რომლებიც ღია არიან თანამშრომლობისთვის და თუ მხატვარს აქვს იდეა რომ გააკეთოს გამოფენა, აქვს გალერეების ესე ვთქვათ, სრული ჩამონათვალი, თბილისში არსებული გალერეების ასე თუ ისე სრული ჩამონათვალი, რომელსაც აკლია რაღაც ძირითადი ინსტიტუციებთან მიმული გალერეები, რომლებიც ასევე დაემატება, მაგრამ არა დამოუკიდებელი და კომერციული გალერეები ძირითადად აქ არის თავმოყრილი. თუმცა ეს არ არის მხოლოდ მხატვრებისთვის და ხელოვნებისთვის განკუთვნილი, იმიტომ რომ ჩვეულებრივი მოკვდავით, რომელსაც შეიძლება სულაც არ მსმენია რომელიმე გალერეა და მე აღმოვაჩინე რამდენიმე გალერეა თავისთავად ცხადია, რომელიც არც მსმენია მანამდე და ამ დროს ნამდვილად უნდა ყოფილიყავი ერთი-ორჯერ მაინც გამოფენაზე მისული, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, იქ ძალიან საინტერესო გამოფენები იქნებოდა. ნამდვილად არ ვცოდი ეს გალერეა კონტეინერი. ძალიან მწუხვარი. ძალიან საინტერესო არის. აი თუნდაც გალერეა კონტეინერი მეც ასე შემთხვევით აღმოვაჩინე ერთი დაახლოებით 9 წლის წინ. ეს არის გურამ წიბახაშვილის და თიანთი მკიღურაძის ინიციატივა. ასე ვთქვათ, ფოტოზე ორიენტირებული გალერეა არის. და სულ რაღაც დაახლოებით თვენახევრის წინ ქონდა გამოფენა, რომ ირანელი ფოტოგრაფის ბაჰარ ჰაბიბის გამოფენა, რომელიც ძალიან სპონტანურად დაიგეგმა და განხორციელდა და რომ არა ამ გალერეის და გურამის და თიანთის ხელშეწყობა ეს გამოფენა ვერ მოეწყობოდა. და ზუსტად ამაში მდგომარეობს
ყვითელი რადარის არსიც, რომ მოხდეს ამ ინფორმაციის გასაჯაროება, ამ ინფორმაციის ცნობის გაზრდა, რომ თუ იქნება ამგვარი ტიპის ინიციატივები, ან თუნდაც დამთვალიერებლებს, ან უბრალო მოკვდავებს, როგორც შენ ამბობ, თუ ექნება სურვილი, რომ გაიგონ ახალი გალერეები, ახალი გამოფენები, საერთოდ რა ხდება კულტურულ ცხოვრებაში, რომ ხელი შეუწყოთ ამას. შემდეგი ჩემს ძალიან საინტერესოა ეს B&W Gallery, რომელიც ახალი გახსნილია და კაც ძალიან საინტერესო ფოტოგამოფენები ეწყობა. რეკლამაში მედი არ ჩამეთვლება, მაგრამ მგონი კულტურის რეკლამა კარგი საქმე. ხო, ასე არის კონკურსები არის მითითებული, არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ ესეც შეგიძლია რაღაცა ერთგან მოიციო და არ იყო ესე გაფანტული, არ იყო რომელიმე საძიებო სისტემის იმედად და მე კი ნახე ეს ღია კონკურსი ხელოვანებისათვის იარე ფეხით. შენ არ ვიცი რამდენად ხატავ, მაგრამ ჩვენ ყავს ნინა. ხმის რეჟისორი, რომელიც არაჩვეულებრივად ხატავს. შენ ხო კინახავს ნინას შემოქმედები. ლექსომაც ნახავს ხო სოციალემ და აღფრთოვანებული დარჩა როგორ ხატავს ნინა ორი ჯოხით ძალიან საინტერესო და ორი წრით ხო და აი ჩვენ ნინას გადავცემთ რომ იქნებ მიიღოს ამაში მონაწილეობა. უნდა იჩქაროს, იმიტომ რომ დედლაინი არის 20 მაისი. ეს ღია კონკურსებიც ალბათ ვახსენე, რომ რაღაც ცოტა არ იყოს და ჩაკეტილები ვართ იმ საერთაშორისო და გარიყულები ვართ იმ საერთაშორისო პროცესებისგან, სახელმწიფო პროცესებისგან. და ეს გასაკვირი არ არის და ბუნებრივიც არის. ეხლა ვიწყებთ ამ მართულებით ნაბიჯების გადადგმას. რეალობა ესეთი არის, რომ არის დაინტერესება, არის ინიციატივები და არის პოლონეთში, შვედეთში, ლატვიაში, აღარ გავაგრძელებ, არის დაინტერესება და აინტერესებთ ქართველი მხატვრები, არის ღია კონკურსები, რომლებიც ითხოვენ ნამუშევრებს და მხატვრებს საქართველოსთან. უფრო მეტად მათ აი რა ყაიდის მხატვრობა აინტერესებთ? მაინც პირადი გამოცდილებიდან გეტყვით. შარშან იყო ლუბლინში, პოლონეთში აღმოსავლეთ პარტნიორობის კულტურის კონგრესის ფარგლებში ესეთი სახელმწიფო ფესტივალი საჯარო სივრცეში და იყო კონკურსი, სადაც ორმა ქართველმა გაიმარჯვა ხელოვნება საჯარო სივრცეში. ანუ ხელოვნება იყო ინსტალაციები, იყო სტრიტ არტი, საუნდ ინსტალაციები და ასე შემდეგ. კეთილი, ჩვენ ახალდროებით საინფორმაციოს უნდა დავუთმოთ რადიო იმედის ეთერ და შემდგომ ისევ გავაგრძელებთ საუბარს ვადო ორუშაძესთან ერთად. არ გამოტოვოთ კატოს საღამოები რადიო იმედზე. გრძელდება ჩვენი გადაცემა და ჩვენ საუბრობთ საიტის შესახებ, ბიოლოგ რადარის შესახებ და მე მგონი ეს საიტი შექმნან ვატო ესეთი რაღაც სია ამდენი საიტი, რომელიც უნდა მოინახულო ვიდრე მოკვდები და გადაბრუნდები, მათ შორის ნამდვილად იქნება, იმიტომ რომ არის ძალიან კარგი და აუცილებელი საიტი. მე მგონია რომ მართლა არა მხოლოდ ხელოვანებისათვის, არამედ იმ ადამიანებისთვისაც, ვისაც უყვარს ხელოვნება და თუ კი ვინმეს არ უყვარს, ხო იცით, ჰეგელს რო კითხეს თქვენს თეორიას ფაქტები ეწინააღმდეგებაო, მისი პასუხი იყო რომ თუ ჩემს თეორიას ფაქტები ეწინააღმდეგება, მით უარესი ფაქტებისათვის. ვიდრე ვატოს დავუთმობდეთ ისევ სიტყვას, მანამდე მინდა გითხრათ, რომ თქვენ თუ კი რაიმე კითხვები გაქვთ და გნებავთ რომ დაუსვათ მას, შეგიძლიათ გამოვაგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 917778 SMS გზავნილის ღირებულება კი შეადგენს თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასს. SMS სერვისით რადიო იმედს უზრუნველყოფს კომპანია SMS-კო, რომლის ვებგვერდის მისამართია SMS კოდი, ტელეფონი კი 294014. ჩვენ ამ საიტის შესახებ უფრო დეტალურად ვაპირებთ საუბარს, იმ მხრივ რომ აქ არის ძალიან ბევრი საინტერესო რეზიდენციები, თუმცა არ არის თქვენ დამატებული ხო ჯერჯერობით როგორც ნახე. ამ შემთხვევაში დამატებული რეზიდენციები, რომლებიც საქართველოში არსებობენ და თქვენ წარმოიდგინეთ, საქართველოში არის რეზიდენციები, სადაც შეუძლიათ მხატვრებს ჩამოსვლა და მუშაობა. ეს ანუ ამ შემთხვევაში რეზიდენციებში იგულისხმება საქართველოში არსებული რეზიდენციები.
ჯერჯერობით 3 რეზიდენცია გვაქვს საქართველოში, ერთი არის GOE არის, მეორე თანამედროვე ხელოვნების ცენტრის, რომელიც გარდამავალ პერიოდშია და მესამე რეზიდენცია არტვილა გარიყულაში. ეს სამივე რეზიდენცია ძალიან აქტიურად იღებს, ხატვრებს და ახორციელებს პროექტებს ქართველ ხელოვნებთან კოლაბორაციის საფუძველზე. და თქვენთან ეს ასევე კიდევ ერთი კონკურსი რეჟისორებისთვის და ვიზუალური არტისტებისათვის. ანუ ესა კი ვითომ მომავალში ეს ყველაფერი დაგექმნილი, მაგრამ მაინც იპარება სხვა ესე თქვათ ხელოვნების სხვა სფეროების ისინიც ამბები თქვენს ყვითელ რადარზე. არა ძალიან კარგია ეს დაცხედი. ეს ალბათ უფრო იმით არის გამოწვეული, რომ უკვე ერთი დისციპლინები ხელოვნებაში უკვე ძალიან ფართო ხდება და ეს პროფესიები უკვე თქვათ როგორც შეიძლება იყოს კინორეჟისორებისთვის, რომლებიც რაღაც მოკლემეტრაჟიან ფილმებს იღებენ, ასევე შეიძლება იყოს ვიზუალური არტისტებისთვის, რომელიც ექსპერიმენტალურ ფილმებს იღებენ და ეს უკვე რაღაც გადაკვეთის წერტილი შეიძლება იყოს მათთვის და თვითონ ამ კონკურსის ორგანიზატორებისთვისაც საინტერესო ასეთი ტიპის თქვათ ექსპერიმენტალური მიდგომა შეიძლება რომელიმე შეიძლება გაამართლოს და უფრო პროდუქტიული აღმოჩნდეს. თუმცა ისევ გავიმეორდები, იმიტომ რომ მე რომ მომხმარებელი ვიყო ამ საიტის და შევიდე, ახლა სულაც არ დავრჩები კმაყოფილი, მაგრამ იმიტომ რომ უფრო მეც მოველოდებ, მაგრამ უფრო მეტი იქნება, იმიტომ რომ ჩვენც ახლა დავიწყეს და ეს არის სტიმული, რომ მართლა ეს ინფორმაციის თავმოყრა და ცოტა ძალიან ისეთი მასიური საინფორმაციო ბაზის შექმნა მოხდეს. და მე ყოველთვის მომწონს, როცა საიტი არის ორენოვანი, იმიტომ ზოგჯერ ხდება, რომ ქართული საიტი არის ხოლმე მხოლოდ ინგლისურენოვანი, რაც ძალიან გულდასაწყვეტია, იმიტომ რომ მაინც ჩვენ არ ვიცით იმდენად კარგად ესენა და რომც ვიცოდეთ, მაინც რაღაცა ხო გეთანხმებით ამაში, იმიტომ რომ ეს საიტი არის როგორც ქართველი, ისე არაქართველი მომხმარებლებისთვის. ქართველებისთვის, რომლებიც ეძებენ შესაძლებლობებს, როგორც ადგილობრივად, ასე გლობალურად და არაქართველი მომხმარებლები, რომლებიც დაინტერესებულია ადგილობრივი ლოკალური კონტექსტით. ანუ ჩემი აზრით ძალიან სწორი არის, გაცილებით შრომატევადი არის, გაცილებით დიდი დრო მეაქვს, მაგრამ ამის გარეშე ჩემი აზრით ძალიან დიდ სეგმენტი იკარგება. მარტო თუნდაც იმიტომ რომ პირველი ბლოგი, რომელიც გავაკეთეთ, რომელიც იყო yellowradar.blogspot.com, იყო მხოლოდ ინგლისურად და ეს იყო გათვლილი მხოლოდ ინგლისურენოვან კითხვებზე. და რომელიც 90%-მდე დამთვალიერებელი იყო არაქართველი, ანუ ქართველები არ შემოდიოდნენ, საქართველოდან არ შემოდიოდნენ ამ საიტზე, შემოდიოდნენ ევროპიდან, ამერიკიდან ასე შემდეგ. და შემდეგ უკვე როცა გავაკეთეს ყვითელი რადარი, yellow radar.ge, შემდეგ უკვე ეს პრობლემა გავითვალისწინეთ და ადეკვატურად შესაბამისად ორენოვანი ვებსაიტი გავაკეთეთ. პირველი ბლოგი იგეგმება ამ ბლოგის გათიშვა, იმიტომ რომ საქართველოში არის ის პრობლემა, რომ ორგანიზაციები, რომლებიც ძალიან აქტიურები იყვნენ თუნდაც 3-4-5 წლის წინ, ისინი უკვე თქო ან პროფილი აქვს შეცვლილი, ან საერთოდ აღარ არსებობენ და ხშირად ეს ორგანიზაციები, ან კლარ ორგანიზაციებს წარმოადგენენ, რაც ერთის მხრივ დამაბნეველია ვინც ამ ინფორმაციას ეძებს და მეორეს მხრივ არანაირი აზრი არ აქვს ინფორმაციის განთავსებას, გარდა იმისა, რომ ეს უკვე საარქივო მასალაა და ეს შეიძლება კვლევაში გამოადგეს ვინმეს ასეთი ტიპის ორგანიზაციების არსებობა და მოღვაწეობა. თქვენ ხვალ ძალიან საინტერესო გამოფენის გახსნის ერთ-ერთი მონაწილე ხართ და ამ გამოფენის შესახებაც რო ვისაუბროთ, ხვალ 6 საათზე არის გახსნა, ხო? მონაწილე არ ვარ, უბრალოდ ასე მიწევს ხო პერსონალი, რომელიც ამას ყველაფერს ესე ხვალ 6 საათზე ეროვნულ ცისფერ გალერეაში გოეთეს ინსტიტუტის
ხელშეწყობით და ორგანიზებით იმართება გამოფენა მუზეუმებზე და თანამედროვე ხელოვნება სამუზეუმო ჭრილში, რომლის კურატორი არის ვატო წერეთელი, მთავარი კურატორი არის ვატო წერეთელი. მონაწილეობას იღებენ ქართველი, სომეხი, აზერბაიჯანელი, გერმანელი არტისტები და როგორც უყურებთ დღეს გუშინ წინ თემის ბოლო ერთი კვირა დაახლოებით ძალიან საინტერესო ექსპოზიცია დგება, ძალიან მე ასეთი გამოფენა მართლა ჯერჯერობით საქართველოში არ მინახავს. გაბედული და საინტერესო და მოგძანდით ხოლმე 6 საათი და თქვენთანს ნახავთ. დავწმუნდებით თავად ხო? აი ჩვენ მუზეუმების თემას შევეხეთ, რომელიც აი ჩვენთან არის მუზეუმები, მაგრამ რაღაც ძალიან იშვიათად რომ თვითონ ქართველებიც დადიოდნენ. ალბათ რაღაცა ისე არ არის ხო ჩვენს თავს. ამ შემთხვევაში მუზეუმებს გულისხმობ, რატო ვერ ვინტერესდებით ამ მუზეუმებით? ესე იგი, აი ეს ძალიან საინტერესო თემა, იმიტომ რომ აქ საქმე გვაქვს არა თქვათ იმასთან რომ მუზეუმები არ არის საინტერესო, არამედ რამდენად ვცდილობთ ჩვენ, არა მარტო მუზეუმები, არამედ სახელოვნებო ორგანიზაციები, რამდენად ვცდილობთ აუდიტორიის გაზრდას, ან გაზრდას არა იმით, რომ თქვათ იმეს გადავარებთ, არა, უბრალოდ აუდიტორია, როგორც რაღაც ლოიალურად განწყობილი ადამიანთა ჯგუფი, რომლებიც დაინტერესებული არიან არა მხოლოდ იმით, რა არის გამოფენილი, არამედ ამ ორგანიზაციის საქმიანობით. ეს არის საგამართლებელ საქმიანობა პირველ რიგში, ეს არის მჭიდრო ურთიერთობა დამთვალიერებელთა, მათი ინტერესების გათვალისწინება, ფილმების ჩვენება, ლექციები, ვორქშოპები და სხვათა შორის ეროვნულ მუზეუმს აქვს, მე მგონი, ერთადერთ საქართველოში ეს საგამართლო პროგრამები, და მუზეუმი ცდილობს, რომ აი ეს სიცარიელე აუდიტორიის კულტივაცია, ასე ვთქვათ, ეს ტერმინი შეიძლება ვიხმაროთ, მოახდინოს და უბრალოდ გაზარდოს თავისი დამთვალიერებელი, რომელიც შემდეგში ჩამოაყალიბებს სავარაუდოდ მომავალში ისეთ კულტურას, რომ მუზეუმებში სიარული არ იქნება რაღაცა ერთშერადი გართობის მომენტი, არამედ იქნება უფრო საგანმანათლებლო, უფრო ესეთი პროცესი. ხო, ესეთი აღარ იქნება, ხო, ვიყავი, მოვინიშნე, წავედი. ხო, დავჩექინე და წავედი ეგეთი ამბი. აი თქვენ თვითონ რადგან შევეხეთ თვითონ ეს განათლების საკითხებს და პრობლემებს, თქვენ საკმაოდ ახალგაზრდა ხართ და თავისთავად ცხადია რომ შეგეხებოდათ ეს საკითხი განათლებისა ძალიან წვავეთ, მით უფრო როცა შენ თვითონ ხარ სტუდენტი, ეს უფრო საგზნობია, ვიდრე ისე როცა უკვე ამთავრებ და ვიღაცებისგან გსმენია რომ ეს რაღაც ისე არ არის როგორც საჭირო. თქვენ თავად რას ისურვებდით სხვაგვარად რომ იყოს ჩვენი განათლების სისტემაში? ამ შემთხვევაში თავისთავად ცხადია ხელოვნებას ეხება. ერთ რასაც ვისურვებდი და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის ბევრი ალტერნატივის არსებობა. განათლების მიმართულებით განათლება აღარ განიხილება ერთგანზომილებიან ჭრილში, რომელიც არის, თქვათ, განათლებას იღებ, მიდიხარ უნივერსიტეტში სწავლობ და მე მოდიხარ სახლში და განათლებული ხარ, არამედ განათლება არის ძალიან მრავალგანზომილებიანი, ასე მგონია მე, პროცესი. ანუ ხელოვანის განათლებაში საჭიროა როგორც თქვათ აკადემიური განათლება, ისე ალტერნატიული სივრცეების არსებობა, საგამოფენო სივრცეების, ისევე თქვათ სახელოსნოების არსებობა, სადაც ხმივა დააკვირდება, იმუშავებს. და უბრალოდ მე თუნდაც ერთ მაგალითს მოვიყვან, ვილა არსონში, ნიცაში არის ესეთი ინსტიტუცია, სადაც გამოფენა ქონდა იანვარში და ჩვენთვის იყო ძალიან უცნაური მათი მუშაობის წესი, იმიტომ რომ დილიდან საღამომდე ატარებდნენ დროს სახელოსნოში, ანუ მუშაობდნენ მასალასთან, მუშაობდნენ ფიზიკურად რაღაც აკეთებდნენ. თავისთავად იყო თეორიული ნაწილი ამისი, მაგრამ რაღაცას რო სწავლობ, რაღაცას რო აკეთებ, სხვანაირად ყალიბდები.
რაც სამწუხაროდ საქართველოში ამის შესაძლებლობა არ არის ღია სახელოსნოები, მაგრამ უკვე მომავალი წლიდან იმედი არის რომ ერთი ასეთი სახელოსნო გაკეთება, სადაც ადამიანებს შეეძლებათ მოსვლა და მუშაობა თანამედროვე ხელოვნების ცენტრის პლატფორმას გულისხმობ. ხო, სწორედ ეს უნდა მეკითხა, ხო, სად შეიძლება მოვიძიოთ და სად უნდა მივიდეთ თუ კი დავინტერესდებით, ისევ ესე ნინასთვის მინდა იცი მეგი, რომ დაინტერესდეს ხატვას უფრო რომ მოკიდოს ხელი. თქვენ ისე კინო უყურებთ ნინას ნახატებს, ჩვენ გაჩვენეთ მერე ნინას როგორ არის ჩვეულებრივი ნახატი აქვს და როგორ ფოტოებს იღებს ის, როცა აქვს სტუმრები მოდიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და თქვენ თვითონ მე მგონია რომ სკოლებშიც ბავშვების შემთხვევაში უნდა იყოს ცოტა სხვანაირი დამოკიდებულება ალბათ. მე ვიცი რომ არის რაღაც გარკვეული სკოლები, სადაც ასწავლიან ხელოვნების ისტორიას და რაღაც ახლოს მიდიან ასე უფრო ბავშვები ხელოვნებასთან, მაგრამ ალბათ რაღაცა კიდე ცოტა მეტიც არის საჭირო. რა თქმა უნდა, მეტი არის საჭირო, იმიტომ რომ როცა ბავშვობიდან უყურებ არ ხარ შეზღუდული წარმოდგენებით, რასაც წიგნში უყურებ, რომ ეს არის ხელოვნება და ვთქვათ, მე-20 საუკუნის 50 მარტო ეს არის, რომ მე-20 საუკუნის 50-იანი წლებში მორჩა ხელოვნება და იმის იქით აღარაფერი არ გაკეთებულა, არა და ძალიან საინტერესო პროცესები დაიწყო და საინტერესო პროცესები მიმდინარეობს ხელოვნებაში. აი ეს არის გადასალახი სასკოლო განათლებაში. ესეთი ბუდაპეშტში არის ყოველწლიური art ბაზარი, art market ბუდაპეშტი, სადაც დასრულ ეს არის სხვადასხვა ქვეყნიდან ჩადიან გალერეები და ძალიან ფართო სახელოვნებო ეს არეალი არის წარმოდგენილი მთელი მსოფლიოდან. არის ძალიან პროფესიონალური ღონისძიება და ძალიან მასშტაბური. და რაც წელს დავაკვირდი მე დასრულ ადამიანებზე მეტი იყო პატარა ბავშვები, პატარა სკოლის მოსწავლეები, თითქმის ყველა ასაკის წარმოდგენილი, რომელსაც ყავდათ მიჩენილი დასრული ადამიანი, რომელსაც დაატარებდა და მათთვის გასაგებ ენაზე უხსნიდა ამ ნამუშევრებს. და ეს იყო ძალიან საინტერესო პროცესი, ჩართულები იყვნენ, კითხვებს სვამდნენ, სახალისო იყო მათთვის ეს პროცესი და არ იყო მოსაწყენი, რომ იქ დაგაყენებენ რაღაც ნამუშევართან და გიყვებიან როდის დაიხატა, არა, ეს იყო რაღაც სახალისო საგამართლო პროცესი. როდესაც ბავშვობიდან ამ ეტაპს გადიხარ, მე უკვე გაცილებით გახსნილი ხარ დღევანდელობის მიმართ და რაღაც ჩათაბაშირებული არ ხარ რაღაც წარსულში და არქაულ შეხედულებებში. არა მარტო ხელოვნების მიმართ, არამედ ზოგადად ალბათ. ხოთანა ესეთი რაღაცები ჩვენ ბავშვებს ალბათ აკლია, რომ ისინი სადმე წაიყვანონ და ხატონ და მე მახსოვს ჩემი ოჯახის უმცროსი წევრი, როცა წაიყვანეს და უნდა მოეხატათ ქუჩაში, ასფალტი უნდა მოეხატათ, არა თბილისში სადღაც აღარ მახსოვს იმალ გითხრათ სად იყვნენ, მაგრამ მისი აღფრთოვანება მახსოვს და ეს ასფალტზე ჩახუტებული რო ხატავდა ლამის ამ ცარცით და ეს იყო მისთვის ესეთი შემოქმედებითი პროცესი, რომ ესეთი ეიფორია ქონდა საოცარი. ანუ ამ მასაკში მე მგონი ყველაზე ისეთი არის გახსნილი არის ადამიანი, რაღაც სიახლეების მიმართ უფრო ხალისით აღიქომს და მგონი ძალიან საჭიროც არის ეს ტიპის აქტივობების არსებობა. და ჩვენი ხელოვნება თვითონ ისეთი გვაქვს, როგორცაც ვიმსახურებთ, ხო იცით, რომ ამბობენ, რომ ყველას ისეთი მთავრობა ყავს, როგორცაც იმსახურებს. აქ საკმაოდ ისეთი დამსახურებაზე. არა, აქ ცოტა ისეთი ირიბინად გვამია, ხო, აქ ისეთი ირონია დევს საოცარი, ხო? გნებავთ მთავრობებზე საუბარი და გნებავთ იგივე თუნდაც ხელოვნებაზე, როცა არის საუბარი. ეს რაღაც ცოტა თვითგვემას გავს. არა, თვითგვემა არა, რატომ მეტის ღირსი არ ხარ ალბათ, იმიტომ რომ მე ძალიან მე მგონი საკმაოდ კარგი მხატვრები ყავს დღეს და არა მარტო დღეს. და არ ვიცი, დამსახურება არ ვიცი, მაგრამ ძალიან საინტერესო მხატვრები ყავს. საინტერესო პროცესები მიმდინარეობს, ეს არ გაჩერებული, უბრალოდ არ ჯერ ვერ მიაღწია იმ მასშტაბებს და სავარაუდოდ ვერც მიაღწევდა დროის ასე მოკლე მონაკვეთში.
მაგრამ ძალიან დადებითად ვუყურებ მე იმ ცვლილებებს ჩემს გარშემო იმ ადამიანების მიერ რომლებიც არ არიან ასაკში არ მდარიან ახალგაზრდები და ეს თვითონ იღებენ ინიციატივას რომ ამე გააკეთონ რამე შეცვალონ რამე დაარსონ რაღაც დინამიკა შექმნან კულტურულ სივრცეში და რაღაც სამაგალითოდ იყოს მათი ასეთი აქტივობა. მაშინ გამოდის რომ ჩვენ დამთვალიერებლები ვართ, ჯერ კიდე ალბათ იქ ხო ფიროსმანი მაგარი მხატვარია. თუმცა ნამდვილად კარგი მხატვარია, კარგი კიდე რბილად არის ნათქვამი, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ იმის იქით არაფერი არ ხდება. ეს არ ვიცი. ეს დამთვალიერებლებს ესე ბოროტად არ იტყვით ხო ჩვენზე დაგვინდობთ მეც. აი, მობრძანდით ხვალებს ანზე და გამოჩნდება როგორი დამთვალიერებელი ვარ ხო? როგორი მხატვრები ყავს, იმიტომ რომ მე მგონი დამთვალიერებლებიც რთული არის, გეთანხმებით რთული არის ეს როდესაც მით უმეტეს თანამედროვე ხელოვნება, რასაც ქვია, ამ კუთხით ძალიან რთული არის, რომ იგივე როცა არის შეხვედრა მხატვართან, ყველას ვერ მოთხოვ, რომ იყოს ხელოვნებაცოდნეობის მაგისტრი და ეს სწორედ ამაზე უნდა იყოს ორიენტირებული, რომ თუნდაც დამთვალიერებელი, რომელსაც რაღაც დაშორება აქვს, ამ რაღაც ჩავარდნა აქვს, სწორედ აი უფრო უკეთესად როგორ უნდა გაიგოს, უფრო როგორ უნდა შეამზადოთ დამთვალიერება, პირდაპირ არ უნდა მიახალოს ახებში, ცოტა უნდა მოამზადო და შემდეგ უკვე შესაძლებელი იქნება დიალოგის უფრო გასაგებ ენაზე დამყარება. კეთილი, ჩვენ ახლა დროებით გადაცემას დავუთმობთ, რადიო ეთერს დავუთმობთ მუსიკას, შემდგომ გელიცა ინფორმაციო გამოშვება და ამინდის პროგნოზი და მე ისევ გავაგრძელებთ საუბარს ვატო ორუშაძესთან ერთად. არ გამოტოვოთ კატოს საღამოები რადიო იმედზე. გრძელდება ჩვენი გადაცემის სტუმარია ვატო ორუშაძე და ჩვენ საუბრობთ საიტის YOLO Radar-ს შესახებ, სწორედ ამ საიტის ესე ვთქვათ იდეის ავტორი და სულის ჩამდგმელი ესე რომ უყვარდათ ხო თქმა არის ვატო და აქ არის სხვა კატეგორიები, რომლებიც ისევ და ისევ შეივსება გზად და გზა. ჯერჯერობით არ არის ეს ყველა კატეგორია მაინც საიტი მზადების პროცესში რომ უფრო ყველა საიტი ალბათ ესეა ხო ემატება რაღაც აკლდება. იმედია ხო რომ არც ერთი გალერეა არ გამოაკლდება და აქ არის ასევე ორგანიზაციები ესეთი ეს კატეგორია. სანამ უშუალოდ ორგანიზაციაზე გადავიდოდი და აღწერდი რა ტიპის ორგანიზაციები არიან და რას საქმიანობენ სულის ჩამდგმელებზე მინდა ორი სიტყვა ვთქვა, იმიტომ რომ არასწორი იქნება რომ გამომრჩეს, იმიტომ ეს არის ჩემი ინიციატივა, მაგრამ იმ 4 ადამიანის გარეშე სადგზელსავით გამომდის. იმ 4 ადამიანის გარეშე, რომლებიც ეს იყო ნინი ფალავანდიშვილი ჯევერიდან, თამრიკო ჯანშია კუმოლაბიდან, ალექსი სოსელია და ლიდა მონცემლიძე. ეს ამ ადამიანებმა ფაქტიურად ძალიან დიდი დახმარება გამოიჩინეს და ძალიან ბევრ ასპექტში ის რომ YOLO Radar-ი არსებობს, არის მათი დამსახურებაც. რაც შეეხება კატეგორიებს, უკაცრავად ორგანიზაციებს, ორგანიზაციები არის ისეთი ორგანიზაციები, რომლებიც რაიმე ფორმით ეხებიან ვიზუალურ ხელოვნებას. ბევრი ორგანიზაცია არ არის ჯერ შეყვანილი, სულ რამოდენიმეა, მაგრამ ესეა განახდება. და ისეთი პატარა საერთოდ თბილისი და საქართველო, რომ ეს ორგანიზაციები მუდმივ კავშირში არიან და რეალურად ერთ დიდი წარმონაქმნი არის ამ ორგანიზაციების სახით, იმიტომ რომ სულ ხდება მიმოცვლა, მხარდაჭერა, ინფორმაციის გაცვლა და ასე შემდეგ. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს ესეთი რაღაც კოლგა ამ ორგანიზაციების, რომ იცი რა ვთქვათ რომელი ორგანიზაცია მუშაობს ურბანულ თემატიკაზე, რომელი არის თანამედროვე ხელოვნებაში ჩაბმული. რა ორგანიზაციას რა რესურსი აქვს, საგამოფენო ცენტრი აქვს, რეზიდენცია აქვს და საბოლოოდ ეს არის
კურატორების, არტ-მენეჯერების ფუნქციაც, რომ ეს ნეტვორკი, ეს ქსელი გაფართოვდეს და სწორედ ამას ემსახურება იელო რადარიც. როცა უკვე იცი რეალურად რა პოტენციალი, რა რესურსები აქვს ქვეყანაში და რა არ არის, უფრო თავისუფლად და უფრო თქვა სწორი მიმართულებით შეგიძლია წარმართო საქმიანობა. მით უფრო ალბათ რა არ არის, ხო, ეს ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია მის თქმით. ეს ვებსაიტის მაგის შედეგია, იმიტომ რომ თუ დავბრუნდი აქ არ იყო ისეთი პლატფორმა, რომელიც გააერთიანებდა ამ ინფორმაციას, რომ გაინტერესებს საქართველოში რა ხდება, ხო? და იცნობდა ვიღაცას, ის ვიღაცა გეტყვის, ეს არსებობს იმასთან მინდი, ანუ არ არის თავმოყრილი. და ამის ის გამეორდების ამ ნაკლებობის, იმიტომ მეც და მქონდა, რომ თქვა მინდა რაღაც რეზიდენციაში მონაწილეობის მიღება, მინდა თქვა გავაგზავნოთ ჩემი პორტფოლიო გამოფენაზე, მაგრამ არ ვიცი სად არის ეს ინფორმაცია. მხოლოდ რა ერთი წლის მუშაობის შემდეგ ამ ადამიანებთან მივხვდი, რომ თქვა აი ეს წყარო ამ ტიპის ინფორმაციას გაძლევს. ანუ ძალიან შრომატევადი იყო და ამავე დროს მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს ინფორმაცია სხვებისთვის გამეზიარებინა, იმიტომ რომ როცა გაქვს რაღაც ინფორმაცია, ამ ინფორმაციის მნიშვნელობა ჩემი აზრით იზომება იმითი, არა მარტო იმითი, რომ რამდენად გამოგადგება შენ, არამედ რამდენად გამოადგება იმ ადამიანს, რომელიც შეიძლება საერთოდ არ იცნობდე, მაგრამ იმ მომენტში ამ ინფორმაციის საჭიროებას განიცდის. სწორედ ინფორმაციის გაზიარება არის ჩემი აზრით იელორად არის ძირითადი დანიშნულება. აქვე არის არა მხოლოდ თბილისის ადგილმდებარეობა, არამედ არის რეგიონები. და რა ხდება, სამწუხაროდ მე მართლა ძალიან ცუდად ვიცი რა ხდება რეგიონებში. რამდენიმე წელია მე მგონი თბილისთან ფეხი აღარც გამიდგავს. და ისედაც როცა სადმენიებდი ეს როცა დასასვენებლად მიდიხარ, დაახლოებით ისე არ ბავშვებს რო გონიათ, რომ ეს ბავშვები ვინც ცხოვრობენ იმ ადგილებსაც, დასასვენებელი კურორტებია, რომ ისინი სკოლაში არ დადიან და სულ არ დადეგები აქვთ. დაახლოებით გავსი წარმოდგენა არის სამწუხაროდ რეგიონებზე, იმიტომ რომ თბილისში არის კონცენტრირებული, ან უბრალოდ ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია რა ხდება რეგიონებში. მაგრამ ეს ასე არ არის, რეგიონები ამ შემთხვევაში თქვათ ბათუმი თუნდაც ან ქუთაისი კულტურული ღონისძიებებით ეხა იმდენად მრავალფეროვანი არის როგორც თბილისი, მაგრამ აშკარად არის პოტენციალი და რესურსი, რომელიც სწორად წარმართვის შემთხვევაში გახდის კულტურულ ცხოვრებას ძალიან მრავალფეროვანს და დინამიურს. გვაქვს მონაცემთა ბაზა, რომელიც დამუშავდება რეგიონებში არსებული ორგანიზაციების შესახებ. ეს იქნება გარკვეულწილად მეფინგი იმისა, თუ რა გვაქვს, რა შეგვიძლია, ვინ არიან, რას ეკეთებენ რეგიონებში. და ეს ბოლო ინიციატივა, რომელიც Active for Culture, აქტივი კულტურის ახორციელებს, არის ზუსტად თქვენს გადაცემაში საუბარი. თბილისიდან გასვლა არის მათი ძირითადი მოტივი, რომ იგივე თუნდაც რუსთავი, რომელიც არ არის გამორჩეული კულტურული მრავალფეროვნებით, შეიტანონ რაღაც სიახლე და არსონ სახელმწიფო ორგანიზაცია, რომელიც მისაბად მაგალითად მიმაჩნია, რადგან ამჟამად თბილისში ხდება რაღაც არიან ადამიანები, ტარდება სახელმწიფო ფესტივალები, მაგრამ რეგიონებთან უფრო დიდი აცდენა არის თბილისსა და რეგიონებს შორის. თავისთავად არის დიდი აცდენა თბილისსა და დანარჩენ მსოფლიოს შორის, მაგრამ ეს უფრო გადალახვად მგონი, იმიტომ რეგიონებს უფრო მეტი ყურადღება ესაჭიროებათ ამ მომენტში. და ალბათ რაც მეტი ფესტივალი იქნება, მით უფრო მე კი ძალიან არ მიყვარს ხოლმე ეს სირთულეებთან არ დაკავშირებული მგზავრობის, რომელიც საშინლად არ მიყვარს, მაგრამ იგივე თელავის მუსიკალური ფესტივალი, რომელიც არის ძალიან კარგი, ამ დროს სავსეა მთელი თელავი და თვითონ მოსახლეობისთვისაც ძალიან კარგი. ყველანაირი თვალსაზრისით, თუნდაც ფინანსური თვალსაზრისით. რა თქმა უნდა. აქვე გავიხსენებდი მირზაანში, ფიროსმანის მუზეუმში განხორციელებულ
გამოფენას. იმიტომ რომ ეს ხო ფიროსმანება ყოველ წელს ტარდება, მაგრამ იმ ტიპის გამოფენა რომელიც აშენ გაკეთდა, აქამდე არ განხორციელდა. ეს იყო ირინა პოპიაშვილის პროექტი. დეტალებისად არ მახსოვს, მაგრამ ძალიან საინტერესო მომენტი რაც იყო ის რომ ადგილობრივმა ბავშვებმა თანამედროვე კონტექსტში გადაიაზრეს ფიროსმანი და ეს ნამუშევრები გამოფენილი იყო ფიროსმანის მუზეუმში. რაც გამოიწვია ადგილობრივს დაინტერესება, შეიძლება იქ ცხოვრობენ, მაგრამ ძალიან იშვიათად შედიოდნენ ფიროსმანის მუზეუმში, მაგრამ როცა არის მათი შვილის ნამუშევარი გამოფენილი მუზეუმში, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ადგილობრივი მნახველი იყო მუზეუმში. და მე ირინას მიმართ კიდევ ერთხელ მინდა ჩემი პატივისცემა დავადასტურო და აღფრთოვნება მისით, იმიტომ რომ ყოველთვის ძალიან საინტერესო იდეები აქვს, განსხვავებული ჰავა შემოიტანა ამ ქალაქში. ნამდვილად ახალი მიდგომები, რაც ჰაერივით ესაჭიროება გვესაჭიროება. როგორც კურატორებს და მხატვრებს, ასევე დამთვალიერებლებს, მით უფრო ალბათ დამთვალიერებლებს. ნამდვილად. კურატორებზე ვიტყოდი, რომ დღევანდელი კურატორი არ არის მხოლოდ გამოფენის მომწყობი, რაც დღევანდელი კურატორი არის უფრო ნაკრები სხვადასხვა პროფესიების, როგორიც არის, თქვათ, იგივე მენეჯერი, იგივე, თქვათ, შესაძლებელი ხელოვნებაცოდნის ფუნქციებსაც ითავსებდეს და რაც მთავარია და გამოსარჩევია დღევანდელ ქართულ რეალობაში ეს არის კურატორის სოციალური როლი. რომ კურატორს შეეძლოს იმ მდგომარეობის გააზრება, რა მდგომარეობაში გვიწევს ეს ცხოვრება და ამის შესაბამისი და ადეკვატური კონტექსტების შექმნა, რაც არ იქნება, თქვათ, შემთხვევითი რაღაც ამოგლეჯილი ზოგადი სურათიდან, არამედ სწორედ მიმართებაში იქნება იმ პრობლემატიკასთან და იმ რეალობასთან, სადაც ვცხოვრობთ. და ამის ბევრი კარგი მაგალითი გვაქვს ამ სფეროში ასე თუ ისე ჩახედულ ადამიანებს და ალბათ მეტი ხილვადობაც კარგი იქნებოდა და ამისკენ მივდივართ, რომ არა მარტო ჩახედულ პროფესიონალებს ჰქონდეთ ამასთან წვდომა, არამედ ზოგადად თქვათ დაინტერესდეს ამით ფართო საზოგადოება. და თან ეს ის პროცესი, რომელიც არასოდეს არ თავდება, რომლის დასრულებაც შეუძლებელია და თქვა, რომ მარილი მოვაყაროთ, გემოვნებით და სტუმრებს მივართვათ ცხლად. რა თქმა უნდა. ერთ-ერთი, ზოგადად პრობლემებს ვერ გავექცევით, ხო, მაგრამ პრობლემებზე თვითონ პრობლემის არსებობა არ უნდა იყოს პრობლემა. პრობლემა არსებობს იმისთვის, რომ გადაილახოს, მოინახოს ახალი გზები ამის გადაჭრისთვის. მაგალითად, ძალიან ნაცნობი თემაა სახელმწიფო ორგანიზაციების დაფინანსება, იმიტომ რომ ხელოვნება აღქმულია როგორც რაღაც ფუფუნება და არ არის გააზრებული მისი, თქვათ, ეკონომიკური პოტენციალი, მისი სოციალური ცვლილებების პოტენციალი, ამ სოციალური ცვლილებების და ასე შემდეგ. რატომღაც ხელოვნება არ არის მხოლოდ კედელზე მიმაგრებული ნამუშევარი და უფრო ფართო და უფრო მნიშვნელოვანი დატვირთვა დანიშნულების გამოძებნა არის საჭირო. როგორც ვთქვათ, იგივე ეკონომიკური ბერკეტი, იგივე სოციალური ცვლილებები, იგივე საინტერესო გარემოს შექმნა, რომელიც იქნება მრავალფეროვანი და რომელიც შესაძლებლობს მისცემს ადამიანებს, რომ საინტერესოდ გაატარონ ცხოვრება. რა ზოგადი გამოვიდა, მაგრამ ხო, მაგრამ მაინც ასე საბოლოოდ ხო და რაღაცა მე სულ მგონია რომ რაღაცა ჩვენ დამთვალიერებლები ვართ მალევიჩის კვადრატში მოქცეულები, იმიტომ რომ დღემდე ვსჯელობთ იმაზე მალევიჩმა ეს რომ დახატა რატომ რაღაც ყველას თავისი ვერსია აქვს, ანუ მე გულისხმობ საქმეს ჩავხედავ დამთვალიერებლებს. მე და ჩემს გავს მოკვდავებს. ყველანი მოკვდავები ვართ. კეითი. ან თქვენ თუ გიქცევთ რაიმეს დამატებას, ადამ ჩვენ გადაცემას დავასრულებდეთ ბრძანეთ.
პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ საერთოდ ეს გადაცემა არსებობს და იქნება ინფორმაცია ვრცელდება ამ სფეროს გარშემო. ამის გამო დიდი მადლობა. მადლობა თქვენ მიხარეს. და იმედი გვაქვს, რომ უფრო საინტერესო ბევრი ღონისძიება, ბევრი სივრცე შეიქმნება და უფრო კულტურულ და საინტერესო სახელმწიფო სივრცეში მოგვიწევს ცხოვრება მომავალში. ისევ და ისევ ჩვენი ძალისხმევის და მეშვეობით. კეთილი. უღრმესი მადლობა სტუმრად მობრძანებისთვის. შეგახსენებთ, რომ გადაცემის სტუმარი იყო ვატო ურუშაძე და ჩვენ საუბრობდით საიტის იოლოურ რადარჩის შესახებ და ეს საიტი არის ერთგვარი კომპასი მათთვის, ვისაც აინტერესებს ხელოვნება და საქართველოს რეალობაში მიმდინარე სახელოვნებო პროცესები. ჩვენი გადაცემა დასრულდა. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის. გემშვიდობებით უსმინეთ რადიო იმედს. არ გამოტოვოთ კატოს საღამოები რადიო იმედზე.